24 საათში ფრონტზე რუსულ არმიასთან 35 საბრძოლო შეტაკება მოხდა. უკრაინელი სამხედროების ცნობით, რუსეთი კვლავაც კონცენტრირებულია ლუგანსკისა და დონეცკის ოლქების სრულ ოკუპაციაზე, თუმცა მათი შეტევები უშედეგოა. ბრიტანეთის დაზვერვის ინფორმაციით კი უკრაინის არმია კონტრშეტევას 4 მიმართულებით განაგრძობს, მათ შორის ლუგანსკის ოლქშიც. ასევე უკრაინელებმა გარკვეულ წარმატებას მიაღწიეს ბახმუტის მიმართულებით, სადაც მათ 1400 მეტრი წაიწიეს წინ. ლოკალური შეტევები გრძელდება დონეცკისა და ზაპოროჟიეს მიმართულებითაც. როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებში მდებარე ომის შემსწავლელ ინსტიტუტში ამბობენ, უკრაინის შეიარაღებულ ძალებს გარკვეული წარმატება აქვთ ზაპოროჟიეს დასავლეთ ნაწილში. თავის მხრივ კი რუსეთის საჰაერო შეტაკებებს აგრძელებს. გასულ ღამეს რუსეთის სამიზნე იყო ხარკოვი და სუმის ოლქები. უკრაინის თავდაცვის ძალებმა შეძლეს ირანული წარმოების უპილოტო საფრენი აპარატების განადგურებაც. კვლავაც რთული ვითარებაა კახოვკის ელექტროსადგურის ჩამონგრევის შედეგად დატბორილ რეგიონებში. სწორედ ამ თემაზე გაამახვილა ყურადღება თავის ყოველდღიურ გამოსვლაში უკრაინის პრეზიდენტმაც. ზელენსკიმ ზოგიერთი ქვეყანა ამ საკითხისადმი გულგრილ დამოკიდებულებაში დაადანაშაულა. როდესაც საერთაშორისო ორგანიზაციები უნდა იცავდნენ სიცოცხლეებს გლობალური მასშტაბით, ისინი ვერ ახერხებენ სამაშველო მისიების ფორმირებას, რომ გააგზავნონ ოკუპირებულ ტერიტორიებზე. ზოგიერთი გლობალური მოთამაშე კი ვერ ბედავს გააკეთოს მკაფიო და ძლიერი განცხადებები და დაგმოს რუსეთის ომის დანაშაული. ტერორისტები მსოფლიოს ამ სისუსტით უბრალოდ საზრდოობენ.